ჩემო ღვთისმშობლის წილხვედ რომ მიწაო. ქართა ველს სხვა ველს ვერ ვადრივ ფიცაო. შენიდან იწყო ღმერთმა წყალობა და ერთა შორის ერთიანობა. ეს მადლი ყველა ერს მიეცემა და მთელ მსოფლიოს გადაეცემა. საქართველოა მაუწყებელი რომ ერთობაა შესაძლებელი. იმერნო ბაღი აღადგინეთო. მეგრელნო ნანა უღიღინეთო. კახელნო ვენახს თქვენ მიხედეთო, რაჭველნო პური შეაშველეთო. გურულნო კრიმანჭული აქეთო, ხევსურნო ჩოხა თქვენ მოქარგეთო. სვანნო დედუშგულს უერთგულეთო, აჭარნო თქვენ შავ ზღვას გაუგეთო. გენნო ოსთა და აფხაზთა ბრძენთა, ქართლელები ვით გიყვარდეთ მცხეთა. აქ დაიწყოსო ძმობაო ერთა, თქვა ღვთისმშობელმა და შეგვაერთა. აქ დაიდოსო სიკეთემ ბინა, ეს დაიბარა და მიიძინა. გვენდო გამზდელებს, მშობლებს და ძიძებს. დრო კი ცოტა გვაქვს. უკვე იღვიძებთ.